განვაგრძობთ საუბრებს ქრისტიანული ლიტერატურის ისტორიიდან, ჩვენი წინა საუბარი, რაც წმინდა ირინეოსის ღვთისმეტყველების ეკლესიოლოგიურ ნაწილს ეხებოდა, დავაბოლოეთ იმ აუცილებელი განმარტების მოწოდებით, რომ უადრეს ეპოქაში ზოგჯერ სახეზეა ტერმინ ღმერთის საკუთრივ მამა ღმერთისადმი გამოყენება დაკონკრეტების გარეშე, ესე იგი მამის დამატების გარეშე და ამგვარ ტერმინოლოგიურ სპეციფიკას ის უეჭველი საფუძველი აქვს, რომ ხაზი გაუსვან მიზეზობრივ პირველადობას მამისას, რომ მამა მხოლოდ და მხოლოდ მიზეზობრივად და არანაირად აბსოლუტურად სხვა ნიშნით, არც უხუცესობით, არც ყოვლადძლიერებით, არც ყოვლის პრობელობით, არც ცხონყოფელობით და სხვა, აბსოლუტურად არანაირი სხვა ნიშნით, მარტოოდენ მიზეზობრივად პირველადია ყოვლადწმინდა სამებაში, ანუ მისგან არის მიზეზობრივად ძე და სული, ძე შობითად, სული გამომავლობითად და არანაირად პირუკუ. Აი ეს ტერმინოლოგიური სპეციფიკა ჩვენთვის უადრესი ტექსტების კითხვისას აუცილებლად გაცნობიერებული უნდა იყოს და ამ შემთხვევაშიც იგივე ვითარება გვაქვს ირინეოსთან. ჩვენ სწორედ ციტირებას ვახდენთ მისი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი საღვთისმეტყველო დეფინიციისა, რაც მრწამსს უკავშირდება, მრწამსის გადმოცემას უკავშირდება. პირველი ნაწილის ციტირება უკვე წინა საუბარში მოვახდინეთ, ახლა კვლავ გავიმეორებთ, რომ მთლიანი სახით ტექსტი ჩვენთვის აღსაქმელი იყოს. იმ შენიშვნის გათვალისწინებით, რაზეც უკვე საუბრობდით, რომ ტერმინი ღმერთი, მიუხედავად ეპითეტური დაკონკრეტებისა, ჰიპოსტასურად მამა ღმერთს გულისხმობს და აქ რაიმე შეუსაბამობა არ არის. ამრიგად, ირინეოსი ბრძანებს, ეკლესიამ, რომელიც გავრცობილია მთელს მსოფლიოში, დედამიწის კიდეებამდე, ეს თავისთავად ისტორიულად უაღრესად საყურადღებო ინფორმაციაა, მოციქულთაგან და მათი მოწაფეებისაგან მიიღო სარწმუნოება ერთი ღმერთისა, ყოვლის მყრობელი მამისა, რომელმაც შექმნა ცა და მიწა, ზღვა და ყოველივე მათ შორის, და ერთი იესო ქრისტესი ღვთის ძისა, რომელიც განკაცდა ჩვენი ხსნისათვის, და ერთი სული წმინდისა, რომელიც წინასწარმეტყველთა მიერ ქადაგებდა წინაგანგებას ღვთისას, მის მოვლინებას, ქალწულისაგან მის შობას, ვნებას, მკვდრეთით აღდგომას და ჩვენი უფლის საყვარელი იესო ქრისტეს ცათა მიმართ ხორციელ ამახლებას, შემდეგ ცათაგან მის მოვლინებას მამის დიდებით, რომ შემოკრიბოს ყოველივე, აქ კვლავ შემოკრიბაზე აქცენტი და ჩვენ ეს ორი სიტყვა შეგვიძლია ციტატად ჩავთვალოთ პავლე მოციქულის სიტყვებისა, რაც მას აქვს თქმული ეფესელთა მიმართ ეპისტოლის პირველი თავის მეათე მუხლში, რომ შემოჰკრიბოს ყოველივე, რომ აღადგინოს მთელი კაცობრიობის ყოველი სხეული, რომ მოდრკეს ყოველი მუხლი ზეციერთა, მიწიერთა და ქვესკნელის მკვიდრთა და ყოველმა ენამ აღიაროს იგი. ქრისტე, იესო უფალი ჩვენი და ღმერთი, მაცხოვარი და მეუფე, სათნოყოფითა უხილავისა მამისა, რომ ჰქმნას მან განსჯა მართალი ყოველთა შორის, რომ მარადიულ ცეცხლში წაგზავნოს უკეთური სულები, გაუკუღმართებული და განდგომილებაში მყოფი ანგელოზები, უღმერთონი, უსამართლონი, ურჯულონი, ავმეტყველნი კაცთა შორის, ხოლო იმათ, რომლებიც მართალნი, წმიდანი, მისთან მცნებათა დამცველნი არიან და მის სიყვარულში მკვიდრობენ, ზოგნი თავიდანვე, ზოგნი კი სინანულის გზით, ყველა მათგანს ცხოვრება მიანიჭოს, უხრწნელება მიხმადლოს და სამარადისო დიდება შესძინოს. აი ეს მოკლე გადმოცემა მართლმადიდებლური სწავლებისა, ფიქრობთ ამაში მსმენელის დაგვეთანხმება, გახლავთ ერთი უბწყინვალესი შეჯამება საეკლესიო ღვთისმეტყველებისა, დოგმატური ღვთისმეტყველებისა და უკიდურესად ლაკონური და ამ დროს უმტკიცესად თანამიმდევრული და ადვილსაწვდომი ფორმით გადმოცემული ყველა ადამიანისგან აღსაქმელად და მისაღებად. ამთავრებს რა ამ გადმოცემას ირინეოსი, შემდგომ თვითონვე დასძენს. ეს სწავლება შეიწყნარა ეკლესიამ და თუმცა იგი მთელს ქვეყანაზე გავრცობილია, მაინც გულმოდგინედ იცავს ამ სარწმუნოებას, როგორც ერთ სახლში დამკვიდრებული. სწამს მას ყოველივე ეს, როგორც ერთი სულისა და ერთი გულის მქონეს და ერთხმობით თითქოს და ერთი პირით ქადაგებ ასწავლის, გადასცემს ყოველივე ამას. აქ ეკლესიის ფორმობრივი სხვადასხვაობისა და არსობრივი ერთთლიანობის წარმოსაჩენად ირინეოს ამ ქვეყნიური სახესიმბოლოდ შემოაქვს და აღნიშნავს. ამ ქვეყნიური ენებიც არამსგავსია, მაგრამ ერთი და იგივეა თავად გადმოცემის ძალა.
ამიტომაც არ სწამთ სხვადასხვაგვარად ეკლესიებს დაფუძნებულთ გერმანიაში, იბერთა შორის თუ კელტებში. აქ ძალიან საყურადღებოა ხსენება იბერებისა, იბერთა შორის, en tais Iberiais. რა თქმა უნდა, მკვლევარები აქ ჩვეულებრივ დასავლეთის იბერიას ხედავენ, ესპანეთის იბერიას, მაგრამ ისმის კითხვა, თუ ჩვენ ნაკლებად უნდა ვიგულვოთ აქ საქართველო, აღმოსავლეთის იბერია, იმიტომ რომ თითქოს და ამ დროისათვის მეორე საუკუნის მიწურულისთვის ჩვენთან არ უნდა ყოფილიყო ქრისტიანობა იმდენად ფეხმოკიდებული, რომ ირინეოს ცოდნოდა ამის შესახებ, განა უფრო მეტად იგივე არ უნდა ვთქვათ ესპანეთის იბერიაზე, სადაც ამ დროისათვის ქრისტიანობა, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო ნაკლებ უნდა ყოფილიყო ცნობილი. მაშინ როცა საქართველოში ქრისტიანული მოძღვრების დამფუძნებლად თავად მოციქული ანდრია პირველწოდებული, ისე როგორც სიმონ კანანელი მიიჩნევიან, განა გაცილებით მეტი საფუძველი არ უნდა ჰქონდეს აზრს იმის შესახებ, რომ სწორედ აღმოსავლეთის იბერია საქართველოს უნდა იგულისხმებოდეს აქ და არა ესპანეთის იბერია, რომლისთვისაც იმ პერიოდში ქრისტიანობა უცხოა. შესაბამისად, არ არის გამორიცხული ვფიქრობთ, რომ იბერთა ხსენების ჟამს სწორედ საქართველოზე მიანიშნებდეს წმინდა ირინეოსი. ახლა ციტატას განვაგრძობთ. ამრიგად, არ სწამთ სხვადასხვაგვარად ეკლესიებს დაფუძნებულთ გერმანიაში, იბერთა შორის თუ კელტებში, აღმოსავლეთის მხარეებში თუ ეგვიპტეში, ლიბიაში თუ ქვეყნის შუაში. ქვეყნის შუაში აქ მაინც ბიზანტია და კონკრეტულად რომი იგულისხმება ალბათ. არც თუ სხვადასხვაგვარად გადასცემენ ისინი რამეს, დაუკვირდით როგორ ერთსულოვნებას საეკლესიო მოძღვრებისას უმკვეთრესად უსვამს ხაზს ირინეოსი. არც თუ სხვადასხვაგვარად გადასცემენ ისინი რამეს, არამედ ისევე როგორც მთელ ქვეყანაზე ერთია მზე, ქმნილება ღვთისა, ასევე მოძღვრება ჭეშმარიტებისა ყოველგან ნათობს და ნათელ ჰყოფს ყოველ კაცს, ვინც კი ესწრაფვის შეიმეცნოს ჭეშმარიტება. თუნდაც რომ იყოს ვინმე ფრიად מחვილ მესიტყვე ეკლესიის წინა მძღვართაგან, ამათ გარდა, აქ ამათ გარდაში ირინეოსი გულისხმობს მისგან გადმოცემულ ზემოჩამოყალიბებულ დოგმატურ სწავლებებს. ამათ გარდა სხვას არა სიტყვის, რადგან არავინ არის უპირატესი მოძღვრისა, ანუ ესე იგი მაცხოვრისა იესო ქრისტესი. არც ენაბრგვილი დაამცირებს ამ გადმოცემას, ესე იგი არა მხოლოდ სხვადასხვაობა ენობრივი სხვაობის შემომტანია იმ მოძღვრებაში, რასაც სხვადასხვა ერებში არსებული ეკლესიები ერთ ეკლესიობად და ერთ მოძღვრებად აღმოთქვამენ, არამედ თვით მეტყველების სხვადასხვა უნარიც დაუშვათ מחვილმესიტყვეობა ვინმესგან არაფერს არ შეხმატებს ამ მოძღვრებას, ისე როგორც არც ვინმეს ენაბრგვილობა, ანუ ენაბლუობა, ენობრივი გაუმართავობა არ დააბრკოლებს და არ დაამცირებს ამ გადმოცემას. ერთი და იგივე რწმენა ჰგიეს, რომელსაც ვერ განავრცობს ვერც მის შესახებ მრავლის მესიტყვე და ვერ დაამცრობს ვერც სიტყვა წუნწი. ეს ციტატა პირველი წიგნიდან მოტანილი, ვფიქრობთ, უაღრესად შთამბეჭდავია, მრავლის მეტყველია და ამ ციტატიდან აშკარად იკვეთება, რომ წმინდა ირინეოსის მოძღვრებით მხოლოდ მოციქულთა მიერ დაფუძნებული ეკლესიები ფლობენ სარწმუნოების შესახებ ჭეშმარიტ სწავლებას და ეს ეკლესიები ჩვენს წინაშე წარმოდგებიან როგორც მოწამენი ჭეშმარიტებისა, რადგანაც ხსენებულ ეკლესიებში მღვდელთა, ან და უფრო ზუსტი იქნება სამღვდელოთა უწყვეტი მიმდევრობა, რაც განაპირობებს მათეული მოძღვრების საუფლო ნამდვილობას. ირინეოსის შემდგომი ციტატა ეკლესიოლოგიური სწავლების შემცველი მესამე წიგნიდან ჩვენი აზრით ასევე უაღრესად საყურადღებოა. იგი ამბობს: ვისაც კი სურს რომ იხილოს ჭეშმარიტება, ყველა ეკლესიაში ძალუც მას განჭვრეტა სამოციქულო გადმოცემისა, რაც მთელ ქვეყანას გაეცხადა. ჩვენ შეგვიძლია აღვრიცხოთ ისინი, რომლებიც ეპისკოპოსებად დაინიშნენ მოციქულთა მიერ, აგრეთვე მათი მონაცვლეებიც ვიდრე ჩვენამდე, რომლებსაც არაფერი უფიქრიათ, არაფერი სცოდნიათ იმგვარი, რასაც ესენი ბოდავენ. აქ ესენში გულისხმობს გნოსტიკური ერესის წარმომადგენლებს, ანუ გნოსტიკოსებს. თუ კი მართლაც უწყოდნენ მოციქულებმა ეგრეთ წოდებული ღრმა საიდუმლონი, ეს გნოსტიკოსების გამონათქვამი გახლავთ, ისინი იჩემებდნენ სწორედ რაღაც განსაკუთრებით ღრმა საიდუმლოთა ფლობას,
ამიტომ ირონიულად ამბობს ირინეოსი, თუ კი მართლაც უწყოდნენ მოციქულებმა ღრმა საიდუმლონი, რაც მათ თითქოს და მრავალთაგან ფარულად ცალკე ასწავლეს სრულთ, ანუ რჩეულთ, განა ისინი პირველ რიგში იმ პირებს არ გადასცემდნენ, ესე იგი თუ მოციქულებს მართლაც ასეთი ღრმასწავლებანი ქონდა, რაც თითქოს ამ გნოსტიკოსებს გადასცეს. ამიტომ ირინეოსი ამბობს, ასეთი რაღაც განსაკუთრებული ღრმასწავლებანი, კანონიკური ახალი აღთქმის მიღმა, თუ ჰქონდათ მათ, განა ისინი პირველ რიგში იმ პირებს არ გადასცემდნენ ამ საიდუმლოებებს, რომლებსაც ანდეს მათ ეკლესიები. მოციქულებს სურდათ, რომ ყოვლითურთ სრულნი და ყოვლადუმციკლონი ყოფილიყვნენ ისინი, რომლებიც შეენაცვლებოდნენ მათ და რომლებსაც მოციქულთაგან გადაეცემოდათ მათთვის განკუთვნილ ადგილებზე მოძღვრობის ნება. თუ კი ისინი შეუცდომლად იმოღვაწებდნენ, სარგებლობასაც ბევრს მოიტანდნენ, მაგრამ თუ კი დაეცემოდნენ, ეს იქნებოდა მეტისმეტი უბედურება. ფიქრობ, ცხადია აქ, რაც მოვიტანეთ ახლა ციტატა, რომ ირინეოსის აზრით ერეტიკოსებს არ ჰქონდათ მადლი ჭეშმარიტებისა, რადგანაც მათ არ მიუღიათ სამოციქულო კურთხევა. ხოლო საეკლესიო სამღვდელოების მადლი, ესე იგი სწორედ მოციქულთაგან მომდინარე ხელდასხმის გამოვლინება გახლავთ. და ამიტომაც გვმოძღრავ ჩვენ ირინეოსი ამ შემდეგი სიტყვებით. სწორედ ამიტომ გვმართებს, რომ დავემორჩილოთ მღვდლებს, რომლებიც ეკლესიაში არიან, რომლებსაც როგორც ვაჩვენეთ, მოციქულთაგან აქვთ მონაცვლეობა და რომლებმაც საეპისკოპოსო მონაცვლეობასთან ერთად მამისეული სათნოყოფით მიიღეს ჭეშმარიტების გარკვეული ნიჭიც. კიდევ მრავალი ციტატა შეიძლებოდა მოგვეტანა ჩვენ ეკლესიოლოგიური კუთხით უაღრესად საყურადღებონი, მაგრამ ვფიქრობთ, აქ დამოწმებული ციტატებიც საყურადღებოა. ამჯერად ყურადღება შევაჩერებთ მომდევნო თემატურ დანაყოფზე. ეს გახლავთ უკვე წმინდა ირინეოსის ევქარისტიული სწავლება, მისი სწავლება ევქარისტიის შესახებ და რაც უფრო მკვეთრად, უფრო გამოყოფითად წარმოდგენილია ირინეოსის ზემოხსენებული ანტიერეტიკული შრომის კონკრეტულად მეოთხე წიგნში. და ეს სწავლება ევქარისტიასთან დაკავშირებით გადმოცემული პარალელურად ეხება აღდგომის საკითხსაც, ხორციელი აღდგომის საკითხსაც და ამის უარმყოფელებს, ესე იგი ხორციელი აღდგომის უარმყოფელებს ირინეოსი კაცრად განაკიქებს. მოვიტანთ ახლა შესაბამის ციტატას. როგორ ამბობენ ისინი, ესე იგი ერეტიკოსები, იგივე გნოსტიკოსები ამ შემთხვევაში, როგორ ამბობენ ისინი, რომ ხორცი ხრწნილებას მიეცემა და არ ეზიარება იგი ცხოვრებას, ხორცი, რომელიც უფლის სხეულისა და სისხლისგან არის ნასაზრდოები. ანუ ესე იგი იგულისხმება, რომ ხორცი, რომელიც ზიარების მადლით არის გამშვალული, ადამიანმა რომ ზიარება მიიღო და თავისი სხეულით ეს ზიარება შეიწყნარა, ამგვარი სხეული როგორ შეიძლება ხრწნადი და განქარვებადი იყოს. მათ ან უნდა შეიცვალონ, ესე იგი ამ გნოსტიკოსებმა ან უნდა შეიცვალონ აზრი, ან და უარყონ ზემოთქმულთა, ესე იგი პურისა და ღვინის შეწირვა. ჩვენი აზრი, ამბობს ირინეოსი, თანხმობაშია ევქარისტიასთან, ევქარისტიას აღარ განმარტავთ, არაერთგზის განგვიმარტავს, იგივე შამის წირვის საიდუმლო ზიარება. ჩვენი აზრი თანხმობაშია ევქარისტიასთან და ევქარისტიაც განამტკიცებს ჩვენს აზრს. შევწირავთ მისდამი მისთა, ეს გასაგებია, რომ შამის წირვითი ლოცვის ალუზია, ანუ მინიშნება, შენთაგან შენ და შემწირველნი, აი ამის ალუზია, შევწირავთ მისდამი მისთა, რითაც ჯეროვნად ცხადყოფთ ზიარებასა და შეერთებას. დავახიარებთ ხორცისა და სულის აღდგინებას. ისევე როგორც მიწიერი პური შეიწყნარებს გარდამოწვევას ღვთისას, აქ იგულისხმება ის ცნობილი ლოცვა, სულიწმინდის მადლის გარდამოწვევის, ანუ გარდამოხმობის, მოხმობის მოწოდების აღნიშნულად, რასაც ბერძნულად ეწოდება ეპიკლესისი, ეპიკლესისი, ანუ მოხმობა, მოწვევა, მოწოდება, გარდამოწვევა. ისევე როგორც მიწიერი პური შეიწყნარებს გარდამოწვევას ღვთისას და იგი უკვე იგულისხმება კურთხევა, როცა იკურთხება ეს პური, ზიარების საიდუმლოს აღსრულებისას, შამის წირვის აღსრულებისას და ამის შემდეგ ამბობს ირინეოსი, იგი უკვე არის არაჩვეულებრივი პური, არამედ ევქარისტია, შედგენილი ორი რამისგან, მიწიერისა და ციურისგან. ასევე ევქარისტიასთან ნაზიარები ჩვენი სხეულები უკვე აღარ არიან ხრწნადნი, რადგანაც ფლობენ საუკუნოდ აღდგომის სასოებას. ესეც მეოთხე წიგნიდან გახლავთ ციტატა. ირინეოსი დავძენთ იმასაც, რომ სწამებს პურისა და ღვინის კურთხევას, როგორც უკვე აღნიშნავდით, ეპიკლეზისის, ანუ გარდამოწვევის გზით. ევქარისტია მისი სწავლებით არის უსისხლო მსხვერპლშეწირვა, ანუ მალაქიას
მიერ ნაწინასწარმეტყველები ახალი მსხვერპლი. ირინეუსი კერძოდ ამბობს: მისცარა უფალმა განჩინება თავის მოწაფეებს, ღვთისადმი მიეძღვნათ პირველ ნაყოფნი მისივე შესაქმისა, არა თუ იმიტომ რომ სჭირდებოდა მას რამ, არამედ იმიტომ რომ უნაყოფონი და უმადლონი არ ყოფილიყვნენ ისინი, აიღო მან პური, რომელიც ქმნილებათაგანია, ჰმადლობდა და თქვა: ესე არის პური ჩემი. მსგავსადვე სასმისიც, რომელიც არის ჩვენეული შესაქმისა, ეს სასმისი და ჩვენი წარმოშობისა ამას გულისხმობს ირინეუსი ქმნილება ეს. მსგავსადვე სასმელიც, რომელიც არის ჩვენეული შესაქმისა, მან გააცხადა თავის სისხლად და ასწავლა მოწაფეებს ახალი მსხვერპლი ახალი აღთქმისა, რაც მოციქულებისგან ეკლესიამ მიიღო და რასაც მთელ მსოფლიოში სწირავს იგი ღმერთს, რომელიც გვანიჭებს ჩვენ საზრდოს მისეულ ძღვენთა პირველ ნაყოფთ ახალ აღთქმაში. ევქარისტიის შესახებ ირინეუსის სწავლების განხილვით ამჯერად დავასრულებთ ჩვენს საუბარს.